Ucrainaș mîndinări saubari mokmedebebi msoplio ekonomikaș iarqavs da gamoiçovs pasebis zrdas saqvasa da sursatze. Gansakutrebit ez daetqoba ganvitarebat kveqnebs. Amestan dakavshirebit gaeros vaçrobis da ganvitarebis konferentsiis angarishi ametebul da kulevis avtorebi quratqobas aktsevs msoplio ekonomikis strafat gauvarsebul prognozebs, romelits gamoiçovulia saqvasa da sursatze pasebis gazrdit. Omis gavlena sasursato produktebis pasebze aris globaluri. Saertashorisso bazris tendentsia iset kveqnebs საქართველო, ანუ რომლის ძირითადი მოხმარებაც იმპორტზეა დამოკიდებული, რეებზე პირდაპირ არის მიბმული და შესაბამისად გავლენებიც ბაზარს ადგილად ეტყობა. ვიდრე ადგილობრივი ანალიტიკა გვექნება საერთაშორისო ფასებზე და მიმდინარეობაზე, ფაოს ანგარიშით, ჯუბას მარუაშვილი, ფაოს პოლიტიკის მრჩეველი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმით, რომ გამშვიდობისა, მადლობა. Ერთად, ის რომ საერთაშორისო ფასები იქნება გაზრდილი, ამას ძალიან ბევრი ორგანიზაცია აღნიშნავს. Ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე, უშუალო საომარი მოქმედებების დაწყებამდე, ფაოს ინდექსი იყო საკმაოდ მაღალ. Შეიძლება ითქვას, რომ ისტორიულად მაღალ ნიშნულზე და მოლოდინი არსებობდა, რომ კიდევ გაიზრდებოდა ფასები. Დღეს რა ვითარება გვაქვს და რა ანალიტიკა აქვს ფაოს საერთაშორისო ფასებთან დაკავშირებით? Დილამშვიდობის კიდევ ერთხელ, მინდა პირველ რიგში ვისარგებლო შემთხვევით და უკრაინელ ხალხს მინდა უსურვო მშვიდობა იმ უმძიმესი მდგომარეობის მალე დასრულება, რომელიც ადამიანების სიცოცხლესთან ერთად საფრთხეს უქმნის გლობალურად სურსათზე ხელმისაწვდომობასაც. Როგორც მოგეხსენებათ, გასულ დღეებში გავრცელდა ფაოს გენერალური დირექტორის მოსაზრებები, რომელიც ასახავს იმ რეალობებს, რომელიც დღეს ამ საომარი მოქმედებების შედეგად არის შექმნილი სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით გლობალურად, ასევე იმ რისკებს, რომელიც შეიძლება დადგეს სახელმწიფოების წინაშე და გასცემს ასევე რეკომენდაციებს, რომელთა გათვალისწინებამაც შესაძლებელია საერთო მდგომარეობა შეამცუბუქოს. Ეხლა რა რეალობა არსებობს დღეს? ჩვენ ფაქტიურად ვიცით, რომ რუსეთი, ისევე როგორც უკრაინა, გახლავთ სასურსათო პროდუქციის წარმოებისა და მიწოდების თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი მოთამაშეები გლობალურად. რუსეთი ხორბლის ყველაზე დიდი ექსპორტიორია, ხოლო უკრაინა გახლავთ მეხუთე ადგილზე მსოფლიოს მასშტაბით. სხვა კულტურებსაც თუ ავიღებთ, ვთქვათ, ქერის მარაგის ორივე ქვეყანა მსოფლიოში ქერის მარაგის 19%, ხორბლის 14%, სიმინდის 4%, ასე ვთქვათ, აწვდის გლობალურ ბაზრებს. ასევე ვთქვათ, ზესუმზირის ზეთის ფაქტიურად ექსპორტის 52%. Paravan, akedan gamomdinare, bunebrivia, ez mdgomareoba, ver ამ მდგომარეობის გაუარესების შემთხვევაშიც და სტატუს კოც ვერ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ მსოფლიო ბაზარზე და ზოგადად სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი რყევები არ იქნება. განსაკუთრებით პოზიტიური გაუმჯობესება შეიძლება უახლოეს მომავალში. ეს რთულია ითქვას იქიდან გამომდინარე, რომ თავად აღნიშნული მდგომარეობა არის არაპროგნოზირებადი. Akedan gamomdinare. Tomsa mishnelovania, bodis juba rom gaqvatinem, mishnelovania isits gavitvorisnot rom ekhla aris gazapkhuli, anu sezoni, romelits dziritadat uzrumelqops shegrovebas im sasursato maragebise, romelis teltsris ganmalobashi shemdeg unda moikhmaros dedamitsis mosakhleobam. Ai am periodis gatsdenam, ase davarkvat, randomad gdzelvadeze sheizleba ikonios gavlena. Რა თქმა უნდა, ჩვენ ამას გვერდს ვერ აულით. განსაკუთრებით ჩვენ აქ საუბარი გვაქვს მიწოდების ჯაჭვის ფაქტიურად ჩაშლაზე და ესე იგი ლოჯისტიკურ სირთულეებზე, რომელიც ამ შემთხვევაში შავ ზღვაზე არსებულ პორტებთან მიმართებაში არსებობს. ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ ფაქტიურად დახურულია უკრაინის პორტები, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, რუსეთის პორტები ფუნქციონირებს. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მალე მოსალოდნელია სანქციების შედეგად მდგომარეობის გართულება, აქედან გამომდინარე აქაც ვერ იქნება, ვთქვათ, რაიმე სანუგეშო პროგნოზი. განსაკუთრებით კი მოსავლის აღების თვალსაზრისით, ვთქვათ, მაგალითად ხორბლის მაგალითზე, თუ ვიტყვით ჩვენ ვთქვათ ივნის ზაფხულის პერიოდს და სხვა მარცვლოვანი კულტურების მაგალითზეც, ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად უკრაინის შემთხვევაში ფაქტიურად გართულებული იქნება
Cudolma, tvat mindrebze, meurneobebze, aseve upro da upro uaresteba, sacovze helmisa cudolmoba, ihidan gaomdinare, tvat sacovze produktebis, pasebis zrdis dinamika, čujem poluperiod čuva kvirdebit da, hedat romari sakmot magali. Akedan gaomdinare, zalijan ftulia, raime iseti prognozis gaketeba, vidrem de tvat sajtom dgomareobis da stabilizeba ar mohteba. Მნიშვნელოვანია რომ თავად იმპორტ დამოკიდებული ქვეყნებისთვის, რომლებიც არამხოლოდ ესე იგი მცირე ეკონომიკები არიან, არამედ არიან თქვა ხორბლის შემთხვევაში საკმაოდ მასშტაბური ეკონომიკის ქვეყნები, როგორიც არის თურქეთი, ეგვიპტე, ირანი, ბანგლადეში, რომლებიც დაახლოებით 60%-ს მოიხმარენ უკრაინული და რუსული, ასე ვთქვათ, ხორბლის. Akedan gaomdinare, საკმაოდ რთული იქნება მათთვის და რეკომენდაციები, რომელიც გაცემულია გენერალური დირექტორის მოსაზრებებში, სწორედ განსაზღვრავს და ადგენს იმას, რომ იმპორტ დამოკიდებულმა ქვეყნებმა აუცილებლად უნდა მოახდინონ მომწოდებლების დივერსიფიკაცია და ტრადიციული მომწოდებლის მიღმა, თქვათ, მოძებნონ გარკვეული ალტერნატიული ხელმისაწვდომობის მიმართულებები. Akedan gaomdinare, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაგალითად ბაზრის ტენდენციების შესახებ გაიხსნას ინფორმაცია და კონსულტაციები სახელმწიფოებს შორის, თუნდაც გამოყენებული იქნეს დიდი ოცეულის ბაზრის საინფორმაციო სისტემის მაგალითი, რათა უახლოეს პერიოდში, უახლოეს მომდენო თვეების განმავლობაში პროგნოზირებადი გახდეს ფასების დინამიკა და სახელმწიფოებმა შეძლონ ადეკვატური გადაწყვეტილებების მიღება. თქვენ სწორედ აღნიშნეთ დასაწყისში, რომ ჩვენ ყოველთვიურად ფაო, როგორც მოგეხსენებათ, აქვეყნებს ფასების დინამიკას სასურსათო პროდუქტებზე და აქედან გამომდინარე, ჩვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში ვაკვირდებოდით, რომ ეს დინამიკა იყო მუდმივად მზარდი. Თებერვალში, 2022 წლის თებერვალში კი ფაქტიურად პიკურ მაჩვენებლებს მიაღწია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს საფუძველი იმისა, ვიფიქროთ, რომ ვთქვათ, ფასების ზრდის თვალსაზრისით, სასურსათო პროდუქტებზე ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით შესაძლებელია უახლოეს პერიოდში. ბატონ ჯუბა, დიახ, ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა ალბათ სულ ამ ჩართვისთვის. თქვენ რაზეც მიუთითებთ გენერალური დირექტორის განაცხადზე? ეს ოპედის სახით იყო 11 მარტს, თუ არ ვცდები, გამოქვეყნებული, თუ არ გამორჩებოდა ეს ძირითადად, რაც ასე ვთქვათ, გავრცელდა ფაოს გენერალური დირექტორისგან. ფაქტიურად დეტალურად არის ჩაშლილი ლამის ყველა მიმართულება, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, დაწყებული ფქვილიდან დამთავრებული სოიოთი. იმავდროულად თქვენ როგორც ორგანიზაციის მრჩეველი აშკარად ჩანს ამ ოპედიდან, რომელიც ცალსახად საავტორო, ასე ვთქვათ, მოსაზრების ეს დათქმა აქვს მის სტატიას გაკეთებული. მეორე მხრივ მიუთითებს იმ ძალიან მაღალ რისკებზე, რომ გადაწყობა ესე სწრაფად ამ ყველაფერზე ვერ მოხდება, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დეტალურად არის ჩაშლილი ყველა ქვეყანა, ვიეტნამიდან დაწყებული, ვიდრე თურქეთამდე სხვადასხვა პროდუქტების მიხედვით. ისედაც დაუსრულებელი შოკები პანდემიიდან გამომდინარე და ამას ზემოდან დამატებული კონფლიქტი და ომი აღმოსავლეთ ევროპაში. რამდენად ბაზისურს ქმნის ფაოს გენერალური დირექტორის ამ მოსაზრებას? ეს იქნება ჩვენი ბოლო კითხვა. იცით რა არის ეს მოსაზრება, თქვენ სწორედ აღნიშნეთ. ფაქტიურად ფარავს როგორც არსებული რეალობის ანალიზ, ასევე თუ ყურადღებას გამახვილებდით, საუბარია რისკ ფაქტორებზე, რომელიც თავიდან ბოლომდე არის დაკავშირებული არსებულ საომარ მდგომარეობასთან. Akedan gamomdinare, saprognozo mititebebis an raime tvkat mosazrebebis gamotkva vidremde მდგომარეობის დასტაბილიზება არ მოხდება, იქნება ძალიან რთული. ჩვენ ამ მოცემულობით მხოლოდ და მხოლოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობლემის მხოლოდ და მხოლოდ გაღრმავება შეიძლება მოხდეს, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად ლოჯისტიკური ნაწილი, საპორტო საზღვაო, ასე ვთქვათ, მოძრაობა ტვირთების ფაქტიურად იქნება ბლოკირებული. ძალიან რთულია ახლა ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ მაგალითად მოხდება ხმელეთით გადაზიდვების კომპენსირება და ჩანაცვლება რკინიგზით. მაგალითად ეს წარმოუდგენელია, ახლა ჩვენ გვაქვს საუბარი კოლოსალურ მარაგებზე
მარცვლეული, ხო? აქედან გამომდინარე, ისედაც, ასე ვთქვათ, გამოწვევები ცავსე მდგომარეობას, რომელიც სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით ჰქონდა გლობალურად, ემატება ეს შექმნილი მდგომარეობა. Ასევე ძალიან რთულია მაგალითად იმის პროგნოზირება, რომ ვთქვათ, სხვა დიდი მწარმოებელი ქვეყნების მიერ შესაძლებელია მოხდეს აი ამ მარაგების კომპენსირება, მათ ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების, კანადის, არგენტინის მხრიდან, ხომ? იმიტომ რომ რეალურად ეს შოკები, როგორც წესი, და ეს პანდემიამ ძალიან კარგად დაგვანახა, რომ შოკების, ესე იგი, დაწყებისას სახელმწიფოები იღებენ არაორდინალურ გადაწყვეტილებებს და პრიორიტეტს ანიჭებენ, ვთქვათ, შიდა ბაზრის უზრუნველყოფას, ხომ? აქედან გამომდინარე, ძალიან რთულია მათ შორის იმის თქმაც, რომ ამ, ასე ვთქვათ, ორი ქვეყნის ჩამნაცვლებელი, რომელიმე, ვთქვათ, სხვა დიდი წარმოებული ქვეყნები იქნებიან. Ну, ха, так, რა თქმა უნდა, რისკები დიდი ეკონომიკებისთვის უფრო მაღალია, ანუ იმ ქვეყნებისთვის, რომელსაც დიდი ეკონომიკა, მაღალი მოხმარება აქვს სასურსათო პროდუქტების და შესაბამისად იმპორტ დამოკიდებულები არიან, ну, მცირე ეკონომიკებისთვის ეს რისკები შედარებით დაბალია, თუმცა ბუნებრივია მცირე ეკონომიკების უკვე სასწრაფო. Ну, ვიქნეთ იმედი, რაც შეძლო მალე გაერკვევა ვითარება და გავაახლებს თქვენთან მუდმივ რეჟიმში კომუნიკაციას. მადლობა. და აუცილებლად ამ დღეებში აუცილებლად დაკავშირდებით. მადლობა ჯაბა მარვაშვილი. მადლობა, ბატონ ჯუბა, მადლობა თქვენ. ფაოს პოლიტიკის მრჩეველი იყო საქმიანობის